ყველა ნარკოტიკს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ზედოზირება. აი, ბოდიში ჩაგეკითხებით ახლა წეღან ჩავინიშნე ზუსტად. როცა ექიმმა არ იცის რა ნარკოტიკის ზედოზირებაა, არ რთულებს მკურნალობას? რა თქმა უნდა, მაგრამ შეხედეთ არის სტანდარტული, ასე ვთქვათ, დახმარება და სტანდარტული დიაგნოსტიკური ნიშნები იმისა რა არის. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს ორი, აი ეხლა რო გავყოთ, ეს არის ოპიატებით ზედოზირება, რაც ყველაზე ხშირად არის. ეს არის როცა ადამიანი არის უგონო მდგომარეობაში, არა აქვს სასუნთქი მოძრაობები, ანუ არ სუნთქავს, ან ზედაპირულია, უგონოდ არის, ვერ მოგვყავს გონზე, ეს არის ოპიატებისთვის დამახასიათებელი, ასე ვთქვათ, როცა ძილშია, ხო? მეორე ზედოზირება, ეს არის როცა ადამიანი პირიქით არის აჟიტირებული, აღზნებული, ფსიქოზი აქვს, ანუ დელირიუმის, ასე ვთქვათ, რაღაცა უაზრო აზრები და ისინი მოსდის, არ ჩერდება, გარბის, დარბის და ასე შემდეგ. ანუ ორი სხვადასხვა ამ წუთას გვაქვს ესეთი ისა. ამ შემთხვევაში უნდა გავაკეთოთ ის, რომ ვიტალური ფუნქციები, ანუ სუნთქვა, ვეცადოთ, რომ აუცილებლად ისუნთქოს ამ ადამიანმა, ეს არის პირიდან პირში ან პირიდან ცხვირში სუნთქვა, გვერდზე უნდა დავაწვინოთ, რომ ღებინება არ ქონდეს და სასუნთქი გზებში არ მოხვდეს ნაღ. ძალიან ხშირად არის, რომ აი ღებინების დროს ხდება სასუნთქი, ან თუ აქ პირში საჭმელი ან რაღაცა ამოვაცალოთ, ხო? რაღაცნაირად და არ შევქნათ პანიკა. აი ეს არის ყველაზე ცუდი. აი საქართველოში გინახიათ ვიღაც ცუდად გახდება, 700 კაცი ზემოდან ესება, ჰაერი, ჰაერი მიეცით, წყალი დალე, ამ დროს აზრზე არ არიან რა უნდა ქნან და ის კაცი შეიძლება ისე დაიღუპოს 200 კაცში, რომ ვერავინ რეალური დახმარება არ გაუწიოს და პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, დავრეკოთ სასწრაფოში. ეს არის მთავარი. და ნუ არის ესეთი პრეპარატი, ნარკანი ქვია ამ პრეპარატს, ეს არის ანტიდოტი ოპიატების, რომელსაც აი თქვენი კითხვა როცა არ ვიცით რა არის, ანუ უცნობი ეტიოლოგიის არის, პირველ რიგში როცა უგონო მდგომარეობაშია, ეს არის ასე ვთქვათ, ოქროს ტესტი, რო თუ ეს არის ოპიატი, ადამიანს როცა ნარკანს გაუკეთებთ, ან გავაკეთებთ, ან დავალევინებთ, ეხა ამერიკაში ინტრანაზალური, ანუ სპრეებიც არსებობს, რაც ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის და აუცილებელია რომ იყოს. უკეთებთ ამას, ან ვალევინებთ, ან თუ შპრიცი გვაქვს, შპრიცს უკეთებთ, ნუ მოკლედ ეს ნარკანი რაღაცნაირად უნდა მივაღებინოთ. და ეს არის, ასე ვთქვათ, ანტიდოტი ოპიატების. მეორე შემთხვევა, როცა არის ასეთ მდგომარეობაში, ანუ უნდა ვეცადოთ, რომ არ დავტოვოთ მარტო, ვეცადოთ მაქსიმალურად, რომ რამე არ დაუშავოს საკუთარ თავს, ანუ არ გადახტეს სადმე, მანქანის ქვეშ არ ჩავარდეს, იქ მდინარეში არ ჩახტეს, ან ასე შემდეგ. მოვაცილოთ იმ სიტუაციას, სადაც არის, ვეცადოთ მაქსიმალურად, რომ იყოს მშვიდად, რამდენადაც შეიძლება და ორივე შემთხვევაში, რაც შეიძლება მალე უნდა მივიყვანოთ გოსპიტალში. ანუ სადაც მას გაუწევენ დახმარებას. ეხა იქ სასწრაფო რას იზამს და ექიმი რას იზამს, ეს კიდე სხვა საკითხია. ეხა მაგი მაყურებლისთვის ნაკლებად საინტერესოა, ეს უფრო სასწრაფოს ექიმებმა უნდა იცოდნენ, როგორ მოიქცენ და ასე შემდეგ.